ჩამოწოლილი ზვავის გამო ამ დრომდე ჩაკეტილია კობი გუდაურის ჯვრის უღელტეხილის მონაკვეთი ადგილზე საავტომობილო გზების დეპარტამენტის ყველა სახის შესაბამისი ტექნიკა ამობილიზებული. მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოებიც. Როგორც გზების დეპარტამენტში აცხადებენ, სავარაუდოდ მსუბუქი და სამგზავრო ავტომობილების მოძრაობა დღის ბოლომდე აღდგება. Გაღამის განმავლობაში ყორთული მეტეოროლოგიური პირობები გუდაური კობის ჯვრის უღელტეხილზე ამ ეტაპზე მიმდინარეობს უკვე გაწმენდითი სამუშაოები. ყველაფერი კეთებებისაც, რაც შეიძლება მოკლეს პერიოდში იქნას აღდგენილი ავტოტრანსპორტის მოძრაობა, ადგილზე მობილიზირებული ტექნიკა და შესაბამისი რესურსები. ჩვენ ვარაუდობთ, რომ მოძრაობა იქნება აღდგენილი ეტაპობრივად, ჯერ მსუბუქი და სამგზავრო ავტოტრანსპორტსაც, ხოლო შემდეგ სატვირთო ავტოტრანსპორტი.